Analogiuri situația, șecnele burgi საჩხერის ოფისში წახსრულების ბიურო დღეს დილით კომპანიის რეგიონულ ობიექტზე შევიდა და ქონების აღწერა დაიწყო. Მაკონტროლებლები მივიდნენ იმ ტერიტორიებზე, სადაც ნავთობაზა და ატუს ასფალტის მწარმოებელი ქარხანა მდებარეობს. Ეს ადგილები ბურჯში იჯარით იყო აღებული. Ამ დრომდე უცნობი რჩება იმ პირის ვინაობა, რომელმაც ბურჯის ქონება აუქციონზე იყიდა. Შესაბამისად დღეს საჩხერის რეგიონულ ბიუროში მისულ აღმსრულებლებს არ წარუდგენიათ ოფიციალური დოკუმენტაცია ახალი მფლობელის შესახებ. Მათგან მარტის მხოლოდ ის რომ დოკუმენტების ნაწილს სამ დღეში აჩვენებენ, 10 დღეში კი ქონების ახალი მეპატრონის ვინაობაც დასახელდება. Când dili dancar, ta cremosul meu. Da, documente ga, trebuie să apuzeze ce mă fac. Ce e, arab, ce nu vreau să vorbesc. Zilit și mă uitnen, imediatis regionaluri, s-a absolut urât să arăm strâmbele. Dar mă uitnen, teritoriul este atoeba. Როგორც მოგახსენებათ, ბურჯის ქონება გაიყიდა აუქციონზე. Და მათ შორის ეს ბიწის ფართობიც 1900 კვადრატული მეტრი ბიწა არის ბურჯის ბალანსზე. Asociația ATUS are în detcon de arebul de hașacul de sapuzul de tabiște de drag, să hați sami bitis sargebele de status. Esmita gacadul e aucțiunze, dar și să vă amintesc, Bogdhovis, dacă tu teritoria.